Parlamentārისა და გენერლის ბურუსით მოცული მკვლელობის საქმეზე შესაძლოა გარკვეული გარემოებები გამოიკვეთოს. Პირველი არხისთვის ხელმისაწვდომი მიხდება გამოძიების ფარგლებში დაკითხული ერთ-ერთი მოწმის ჩვენება. ის რუსთავის ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობის ერთ-ერთი მეწილია, თუმცა მის სახელს და გვარს შეგნებულად არ ვასახელებთ. რეპორტაჟში არ ვაკონკრეტებთ არც იმ პირების ვინაობას, რომლებსაც მითითებული მოწმე დაკითხვის ოქმში ახსენებს. ჩვენების მიხედვით საკუთარ კაბინეტში მოკლული სამსონ ქუთათელაძის გვარი რამდენიმე ბიზნეს დავაში ფიგურირებს. ამავე ჩვენებაში ნახსენებია ეგრეთ წოდებული სტამბოლის ბაზრობის მეწილის მკვლელობის შემდეგ იარაღის შეძენა შენახვის მუხლით დაკავებული გიორგი ჭანტურიაც, რომელმაც გამთენიისას წინასწარი დაკავების იზოლატორი ბრალის წარდგენის გარეშე დატოვა. ჭანტურია კამერების წინ დღეს პირველად გამოჩნდა. გიორგი კობერიძე არ ყოფდა რა ვერსიებზე მუშაობს გამოძიება დანაშაულიდან მეხუთე დღეს და არის თუ არა მათ შორის ვალებთან დაკავშირებული უთანხმოება, რომელზეც მოწმეები გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებებში საუბრობენ. მკვლელობის მეოთხე დღე და ამ დრომდე გამოძიებისგან პასუხგაუცემელი კითხვა. ვინ ესროლა 6 სიტყვია საკუთარ კაბინეტში, ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზრობის მეწილეს სამსონ ქუთათელაძეს. მოკლული გენერლის და ყოფილი დეპუტატის საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები ამ დრომდე მიმდინარეობს. პირველმა არხმა ერთ-ერთი მეწილის დაკითხვის ოქმი მოიპოვა, რომელიც შესაძლოა სისხლის სამართლის საქმისთვის მნიშვნელოვანი ინფორმაცია გახდეს. ჩვენების მიხედვით უთანხმოება მოკლულს რამდენიმე ბიზნეს გარიგებასთან დაკავშირებით ჰქონდა. მოწმე ყვება, რომ ქუთათელაძე ბოლო პერიოდში ერაყში თამბაქოს გატანის საქმეში ჩაერთო. გარკვეული პერიოდის შემდეგ კი აღმოაჩინა, რომ მას ამ საქმიდან თანხები სრულად არ ერიცხებოდა, რის გამოც ქუთათელაძეს პარტნიორების მიმართ, რომელთა შორის ერთ-ერთი ისრაელში მცხოვრები გავლენიანი პირი იყო, უნდობლობა გაუჩნდა. მოწმის ჩვენების მიხედვით, ამის შემდეგ სამსონ ქუთათელაძემ სიგარეტის ბიზნესის გასაგრძელებლად ალტერნატიული გზების მოძიება და ამ საქმიანობის სხვა პარტნიორებთან ერთად გაგრძელების გადაწყვეტილება მიიღო. მოწმე ჩვენებაში ყვება, რომ ქუთათელაძის ყოფილ პარტნიორებს ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზრობის ადმინისტრაციაში სანდო პირიც ჰყავდათ. ამ წარმომადგენელთან კი მოწმის ამავე ჩვენებით ქუთათელაძეს უთანხმოება რამდენჯერმე ჰქონდა და ძირითადად ეს ეხებოდა თანხებს, რომელიც ბაზრობის საერთო შემოსავალს აკლდებოდა. პირი, რომლის შესახებაც მოწმე ჩვენებაში საუბრობს, ბაზრობის ტერიტორიაზე მისულ პირველი არხის გადამღებ ჯგუფს ადგილზე არ დახვდა. მან არც ჩვენს სატელეფონო ზარებს უპასუხა. ერთმანეთში იყო რაღაც საკითხები გასარკვევი, რადგან არ ყვებდნენ და ამ ჩვენებებში ეს პიროვნებები საუბრობენ, რომ იყო დაძაბული სიტუაცია, იყო იქ მუქარები, უცხოელი ბიზნესმენები საუბრობენ, რომ ესეთი ფაქტი იყო. მოწმის ჩვენების მიხედვით, მას შემდეგ რაც ბაზრობას შემოსავლის ნაწილში თანხების კლება ჰქონდა, ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზრობის მეწილემ ქუთათელაძემ გადაწყვიტა საკუთარი ნდობით აღჭურვილი ბუღალტერი დაენიშნა. დღემდე ეგრეთ წოდებულ სტამბოლის ბაზრობის ფინანსურ ოპერაციებს სწორედ ეს ბუღალტერი აღრიცხავს, თუმცა ჩვენებაში ნახსენები ბუღალტერი დღეს ბაზრობაზე არ გამოჩენილა. ბუღალტერის არის. ბუღალტერის აღარ იქნება უკვე. მოწმე ჩვენებაში იმასაც ყვება, რომ მკვლელობის დღეს ის სამსონ ქუთათელაძეს ოჯახური პრობლემების გამო გაენთავისუფლა. მომხდარის შესახებ 18 საათისთვის კი ისრაელიდან განხორციელებული ზარით მეგობრისგან შეიტყო. ოფიციალური მასალების მიხედვით სამსონ ქუთათელაძე საკუთარ კაბინეტში დაახლოებით 17 საათზე მოკლეს. პირველი არხის მიერ მოპოვებულ დოკუმენტში მოწმე გიორგი ჭანტურიასაც ახსენებს და ყვება, რომ უთანხმოება სამსონ ქუთათელაძეს მასთანაც ჰქონდა. მისი ინფორმაციით დაპირისპირება ბაზრობის გარეთ მდებარე სავაჭრო ობიექტების მფლობელ ჭანტურიებთან მას შემდეგ დაიწყო, რაც ჭანტურიების მფლობელობაში არსებულ ობიექტებზე დასაქმებულმა მოვაჭრეებმა სტამბოლის ბაზრობის ტერიტორიაზე აშენებულ ბაზრობაზე გადაინაცვლეს. შესაბამისად, ისინი გადასახადს უკვე ბაზრობის ადმინისტრაციას უხდიდნენ და არა ჭანტურიებს. მოწმე იმასაც ამბობს, რომ ეს პრობლემა მალევე მოგვარდა. თუმცა მოწმის მიერ გამოძიებისთვის მიცემულ ჩვენებაში ნახსენებ უთანხმოებას გიორგი ჭანტურიას მამა არ ადასტურებს. პირველად მისმის ეგეთი რაღაცა. ჭანტურიების ოჯახის წევრს კუთვნილი რუსთავის ბაზრობის წილი 2010 წელს სახელმწიფოს სასარგებლოდ დაათმობინეს. 6 წლის შემდეგ პროკურატურამ გაავრცელა განცხადება, რომლის თანახმადაც ჭანტურიების ოჯახს და მათთან ერთად კიდევ რამდენიმე მეწილეს ჩამორთმეული მიწის ნაკვეთები უკან დაუბრუნეს. ამის შემდეგ საჯარო რეესტრში არსებული დოკუმენტებით რუსთავის მერიის და კიდევ ორი ბიზნესმენის გარდა 2016 წლის აგვისტოში 29%-იანი წილით მეწილეებს შორის სამსონ ქუთათელაძე ჩდება. ქუთათელაძე გავიცანი წინა ზაფხულს. გამარჯობა, გაგიმარჯოს. იმის მერე ის კაცი მე არ მინახია თვალი. მე წილი
სამართლა სახელმწიფო. და სახელმწიფო ვის მიყიდა მე დღეს და არ ვიცი იმას სახელი და გვარი. სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე გამოძიების ფარგლებში ერთადერთი პირი, რომელიც დააკავეს, გიორგი ჭანტურია იყო. თუმცა გამოძიება მას საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვას ედავებოდა. როგორც აღმოჩნდა სახლის ჩხრეკისას გამოძიების მიერ ამოღებული ვაზნები მის მამას, ზურაბ ჭანტურიას ეკუთვნოდა. ასევე მისი ოჯახის წევრების ცნობით გიორგი ჭანტურიას ქუთათელაძის მკვლელობასთან შემხებლობა არ ქონია, რადგან მათი თქმით მკვლელობის მომენტში ჭანტურია ბანკში იმყოფებოდა და ამის მტკიცებულებაც არსებობდა. დაკავებული ჭანტურია რუსთავის წინასწარი დაკავების იზოლატორიდან დღენახევრის შემდეგ ბრალის წარდგენის გარეშე გაათავისუფლეს. მოგვიანებით გეტყვით ყველაფერს რა. სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე გამოძიება განზრახ მკვლელობის და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლებით მიმდინარეობს. საქმის გამოსაძიებლად შექმნილია სპეციალური ჯგუფიც. დაიწყო თუ არა მმართველ პარტიაში კონსულტაციები საპრეზიდენტო კანდიდატის შესარჩევად დღისამ და სხვა ახალი ამბებით ნიკა მუკვანიანი. შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე ჩემი კანდიდატურის დასახელება გამორიცხულია. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ერთი ტივიჯის განუცხადა. კითხვაზე მიმდინარეობს თუ არა მსჯელობა მმართველ გუნდში პრეზიდენტობის კანდიდატთან დაკავშირებით და განიხილება თუ არა მისი კანდიდატურა პრემიერი აცხადებს, რომ კანდიდატებზე გუნდი ჯერ არ ჩამოყალიბებულა. მისი თქმით, საკითხი წინასწარი საუბრების დონეზეა და საკუთარ კანდიდატურას ამ პოსტზე კატეგორიულად გამორიცხავს. პრემიერი აცხადებს, რომ სხვადასხვა პროგრამების განხორციელების პროცესშია და აქედან გამომდინარე მისი კანდიდატურის პრეზიდენტის პოსტზე განხილვა უადგილოა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ უკრაინაში ოფიციალური ვიზიტი ქვეყნის პრეზიდენტ პეტრო პოროშენკოსთან შეხვედრით დაასრულა. მხარეებმა ორ ქვეყანას შორის არსებული მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობები განიხილეს და თანამშრომლობის სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. ირაკლი კობახიძესა და პეტრო პოროშენკოს შორის გამართულ შეხვედრაზე ყურადღება საპარლამენტთაშორისო თანამშრომლობასა და სხვადასხვა მიმართულებით გამოცდილების გაზიარების მნიშვნელობაზე გამახვილდა. აღნიშნა, რომ საერთო მიზნების მისაღწევად საქართველომ და უკრაინამ საერთაშორისო ფორმატში კოორდინირებულად უნდა იმუშაონ. მხარეებმა ერთმანეთს საქართველოსა და უკრაინის ტერიტორიული მთიანობისა და სუვერენიტეტის, ასევე ქვეყნების ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გზაზე მტკიცე მხარდაჭერა დაუდასტურეს. შეხვედრისას პეტრო პოროშენკო ინიციატივით გამოვიდა საქართველოსა და უკრაინას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების იუბილე ერთობრივი ღონისძიებებით აღინიშნოს. ჩვენი ურთიერთობა მნიშვნელოვანია ისეთ საკითხებთან მიმართებაში, როგორიცაა რუსეთის აგრესია, ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. მახსოვს საქართველოს პრეზიდენტთან ერთად ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციულ საზღვართან ვიზიტი და ადგილობრივებთან შეხვედრა. ამ ადამიანების ერთადერთი კითხვა იყო, რატომ მოხდა ეს, რადგან ოკუპაციამ კარგი არაფერი მოუტანა, არც ოსებს და არც დონბასის მცხოვრებთ. ამიტომ ჩვენ ყველაზე კარგად ვაცნობიერებთ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი კოორდინაცია, მიმდინარეობს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მექანიზმის გაუმჯობესების სამუშაო და ქართულ მხარეს შეუძლია მასში ჩაერთოს. ეს დაგვეხმარება უფრო მეტი ყურადღება მივიქციოთ და ევროკავშირს რუსეთის წინააღმდეგ სანქციების გაძლიერებისკენ ვუბიძგოთ. ამას შეუძლია დაემატოს ქართული კომპონენტი ოკუპირებული სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის კუთხით. უკრაინასთან განსაკუთრებული ურთიერთობები გვაკავშირებს. ჩვენ გვაქვს არა მხოლოდ მჭიდრო პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირი, ისტორიულადაც ძალიან ახლოს ვართ. ჩვენი პოლიტიკოსების პასუხისმგებლობაა გავაღრმავოთ ეს ურთიერთობები და საქართველოს პარლამენტი ამ საკითხის მიმართ ენთუზიაზმით არის განწყობილი. კიევის სააპელაციო სასამართლოში ოდესის ყოფილი გუბერნატორის მიხეილ სააკაშვილის საქმის განხილვა ისევ გადაიდო. წვდომა 26 იანვარს ადგილობრივი დროით დილის 10 საათზე გაიმართება. სასამართლოს გენერალური პროკურატურის აპელაცია უნდა განიხილა, რომელიც მიხეილ სააკაშვილისთვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდებას ეხება. თუმცა წვდომა კოლეგიის ერთ-ერთი წევრის გამოუცხადებლობის გამო გადაიდო. ოდესის ყოფილი გუბერნატორი დანაშაულებრივ ორგანიზაციასთან თანამშრომლობის ბრალდებით კიევში 2017 წლის 8 დეკემბერს დააკავეს. პეჩორის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით ის 11 დეკემბერს პატიმრობიდან გათავისუფლდა. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში საქართველოს ექს-პრეზიდენტს 3-დან 5 წლამდე პატიმრობა ემუქრება. როგორც მიხეილ სააკაშვილმა ჟურნალისტებს განუცხადა, ორშაბათს ჩანიშნულ კიდევ ერთ სასამართლო პროცესზე მისი დეპორტაციის გადაწყვეტილება უნდა მიიღონ. ამის გამო ოდესის ყოფილმა გუბერნატორმა მომხრეებს 22 იანვარს კიევის სააპელაციო სასამართლოში მისვლისკენ მოუწოდა. საერთაშორისო ორგანიზაცია Human Rights Watch საქართველოს შესახებ 2017 წლის ანგარიშს აქვეყნებს.
დოკუმენტში ქვეყნისთვის რამდენიმე აქტუალურ საკითხზეა საუბარი, მათ შორისაა საკონსტიტუციო რეფორმა. ამ პუნქტში განხილულია საარჩევნო რეფორმის 2024 წლამდე გადავადების საკითხზე ოპოზიციის პრეზიდენტისა და არასამთავრობო სექტორის პროტესტი. ნათქვამია ისიც, რომ ვენეციის კომისიამ დადებითი შეფასების მიუხედავად პროპორციული საარჩევნო სისტემის გადავადება სამწუხარო ფაქტად მიიჩნია. მკვლევარები ყურადღებას უთმობენ პოლიციისა და უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან ძალადობის შემთხვევებს და ამ მხრივ პასუხისმგებლობის ნაკლებობაზე მიუთითებენ. მკვლევის ამ ნაწილში ნათქვამია, რომ არ არსებობს ეფექტიანი მექანიზმი ძალოვანების დანაშაულის გამოსაძიებლად. გამოძიება კი რიგ შემთხვევებში მსუბუქი მუხლებით მიმდინარეობს. სხვა თობით შემთხვევას შორის ამ პუნქტში აფგან მუხტარლის საქმეც მოხდა. რაც შეეხება ნარკოპოლიტიკას, აქ ორგანიზაცია ნარკოდანაშაულის მიმართ ქვეყანაში არსებულ მკაცრ ნორმებზე საუბრობს. მკვლევაში საუბარია შრომით უფლებებსა და ათობით დაღუპულ მუშაზე. მკვლევის ავტორები მიუთითებენ, რომ ჯანდაცვის სამინისტროს შრომის ინსპექციისა და უსაფრთხოების დაცვის არაეფექტიანობის გამო ხშირად კრიტიკის ობიექტია. საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიში პოლიტიკოსებმა უკვე შეაფასეს. Human Rights Watch-ის ანგარიში ერთხელ ადასტურებს იმას, რომ დღეს ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც თავის თავზე ირგებს კონსტიტუციას. რეალურად ყველა ის მძიმე პრობლემა, რაც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, რა თქმა უნდა, ასახულია Human Rights Watch-ის ანგარიში, რადგან ეს არის ერთ-ერთი წამყვანი მონიტორინგის საერთაშორისო ორგანიზაცია. ბევრი საკითხი, რომელიც იქ არის დაფიქსირებული, მათ შორის სამართალდამცავ უწყებებთან მიმართებით, მათ შორის ნარკოპოლიტიკასთან მიმართებით და სხვა ბევრი საკითხი. ამაზე ჩვენ თვითონ ხმამაღლა ვსაუბრობთ და ჩვენ თვითონ ვამბობთ, რომ იგივე ნარკოპოლიტიკასთან მიმართებით არის კონკრეტული რეფორმა გასატარებელი და ის, რომ ეს ნარკოპოლიტიკა დღესდღეობით არ შეესაბამება იმ განწყობებს, რომლებიც საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებში არის, რა თქმა უნდა, ამაზეც ჩვენ თვითონ ხმამაღლა ვსაუბრობთ. მოამბის დასრულებისთანავე თქვენ გადაცემა კვირის ინტერვიუ გელით გადაცემის სტუმარს ახლა ირაკლი აფსანძე თავად გაგვაცნობს. ირაკლი, საღამომშვიდობისა. გამარჯობა ნიკა. დღეს ნათლისღება, ამ დღესასწაულს მართლმადებლების გარდა ევანგელურ ბაპტისტური ეკლესიის მრევლიც ეიმობს. დღეს ჩვენი სტუმარი იქნება ამ ეკლესიის ყოფილი მთავარეპისკოპოსი, დღეს მიტროპოლიტი, ოქსფორდის უნივერსიტეტის თეოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, ბატონი მალხასონ ღულაშვილი. მასთან ერთად ვისაუბრებთ ადამიანის უფლებებზეც, სულიერებაზე, რელიგიაზე, დღესასწაულებზე და სახელმწიფოსა და რელიგიის ურთიერთობასაც. დაელოდეთ კვირის ინტერვიუს მოამბის დასრულებისთანავე. დიდი მადლობა, გადაცემა კვირის ინტერვიუ სტუმარი ირაკლი აფსანძემ გაგვაცნო. განვაგრძობთ გამოშვებას. როგორ უზრუნველყოთ, რომ რუსეთმა პატივისცეს საქართველოს ტერიტორიულ მთიანობას და გაიყვანოს ჯარები საქართველოს ტერიტორიიდან. ამ სახელწოდებით მოსმენა დიდი ბრიტანეთის პარლამენტის როლთა პალატაში პირველად გაიმართა. საქართველოს საკითხთან დაკავშირებით ლორდების შეკითხვებს სახელმწიფო მინისტრი პასუხობდა. ახმად უიმბლდონმა განაცხადა, რომ ბრიტანეთის მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რათა ოკუპირებულ აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში რუსეთის ინტერვენცია შეჩერდეს. მისი თქმით, გაერთიანებული სამეფო მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთიანობასა და სუვერენიტეტს. ინფორმაციას საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ამასთან ცნობილი ხდება, რომ დიდი ბრიტანეთის საქართველოში დემოკრატიის განვითარებისთვის დამატებით 5.5 მილიონ გირვანქა სტერლინგს გამოყოფს. 2017 წლის ბიუჯეტი გადაჭარბებით შესრულდა. ფინანსთა სამინისტრომ გეგმაზე 131 მილიონი ლარის მეტით მობილიზება შეძლო. ბიუჯეტში შემოსულობებმა 11 მილიარდ 618 მილიონი ლარი შეადგინა, რაც გეგმაზე 1%-ით მეტია. შესრულებულია ხარჯვითი ნაწილიც, მათ შორის ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსებაში. მონაცემები ჟურნალისტებს მამუკა ბახტაძემ გააცნო. სახელმწიფო ბიუჯეტის როგორც საშემოსავლო, ისე ხარჯვითი ნაწილი შესრულებულია. გადაჭარბებით არის შესრულებული საშემოსავლო ნაწილის ყველა მნიშვნელოვანი კატეგორია. 100%-ით არის შესრულებული სახელმწიფო ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილიც, კონკრეტულად 100.4%-ით. ყველა სამინისტროს შესრულების მაჩვენებელი 100%-იანი ნიშნულთან ახლოს იმყოფება. მოსწავლეების კრიტიკული აზროვნების განვითარებისთვის სკოლებში მალე ახალი საგანი დაინერგება. პროექტის ფარგლებში უმაღლესი სასწავლებლების პროფესორ-მასწავლებლები მოზარდებს 5 საგანში ლექციებს აუკითხავენ. ინიციატივის მიზანი საგანმანათლებლო პროცესში უნივერსიტეტების აქტიური ჩართვა და კონკრეტული საგნისადმი მოსწავლეთა ინტერესის გაღვევება. ამისთვის კი პროექტის მონაწილეებს სახალისო და არასტანდარტული მეთოდების გამოყენებაც მოუწევთ. ონლაინ გაკვეთილების ჩასატარებლად პროფესორ-მასწავლებლებთან მოლაპარაკებები უკვე დაწყებულია.
ევრიკა არის ონლაინ გაკვეთილების ციკლი, რომლის მიზანი გახლავთ მოსწავლეებში სწავლის მოტივაციის ამაღლება. ევრიკა ანუ აღმოაჩინეს საგანი. ეს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ახალი პროექტია. ონლაინ გაკვეთილები, რომელმაც სკოლა და უნივერსიტეტი ერთმანეთს უნდა დააკავშიროს. მეცნიერების სკოლის მოსწავლეებს ინტერნეტით დისტანციურად სხვადასხვა საგნებში სახალისო ლექციებს ჩაუტარებენ. მიზანი მოზარდებში მეცნიერების პოპულარიზაციაა. ჩვენ მეცნიერებთან შევთანხმდით, რომ სწორედ თვითეული გაკვეთილი იქნება მოსწავლეებისათვის ძალიან საინტერესო, სახალისო და ყველა ასეთ გაკვეთილზე ისინი გააკეთებენ ახალ აღმოჩენებს, რაც მანამდე არ სმენიათ, რაც არ იცოდნენ ამ მეცნიერების თუ ამ საგნის შესახებ. ევრიკა თებერვლის ბოლოს დაიწყება და ამ ეტაპზე მხოლოდ 5 საგანს მოიცავს: ქართულ ენასა და ლიტერატურას, ისტორიას, ქიმიას, ფიზიკასა და ბიოლოგიას. ერთ თვეში თითო კლასში საშუალოდ 3-4 გაკვეთილი ჩატარდება. მოსწავლეებთან ერთად მასწავლებლებიც მოლოდინის რეჟიმში არიან. მაგალითად, თბილისის 47 საჯარო სკოლის ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი ფიქრობს, რომ ამით მოსწავლეებს განსხვავებული აზრის მოსმენის საშუალება გაუჩნდებათ, რაც თავის მხრივ მათ კრიტიკული აზროვნების განვითარებაში დაეხმარებათ. ეს მათ მისცემს საშუალებას, რომ კრიტიკულად შეაფასონ, დასვან კითხვები, რატომ შემოქმედებითი თავისუფლებისათვის იქნება მეტი საშუალება. მოსწავლეებისთვის ონლაინ გაკვეთილებზე დასწრება ნებაყოფლობითი იქნება, რადგან ის სავალდებულო გაკვეთილების დასრულების შემდეგ კლასგარეშე ფორმატში ჩატარდება. მოსწავლეთა ნაწილი ფიქრობს, რომ ამ ტიპის გაკვეთილები განათლების მიღების გარდა მათ პროფესიის არჩევაშიც დაეხმარება. თავდაპირველად ალბათ მგონია, რომ ამ ყველაფერს გაცნობის სახე ექნება. ალბათ ის პროფესორები თუ სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები გაგვეცნობიან ჩვენ და ამის შემდგომ უკვე დაიწყებენ თავიანთ საქმიანობაზე დეტალურ ინფორმაციას მოგვაწოდიან. ონლაინ გაკვეთილების სისტემა იქნება ჩემთვის ძალიან კარგი შანსი ვიპოვო ქიმიის ტალანტით დაჯილდოებული ბავშვები რეგიონებში. პროფესორი ქიმიკოსი ელიზბარ ელიზბარაშვილი საქართველოს ქიმიის საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადების ნაკრების ხელმძღვანელია. იხსენებს, რომ წლების წინ არსებობდა პრაქტიკა, როცა მეცნიერები სკოლაში თავად მიდიოდნენ და მოსწავლეებს გაკვეთილებს უტარებდნენ, თუმცა მაშინ ამან მხოლოდ რამდენიმე სკოლა მოიცვა. ქიმიის ოლიმპიური ნაკრების 40-წევრიანი გუნდიც ფაქტობრივად მხოლოდ თბილისში მცხოვრები მოსწავლეებით არის დაკომპლექტებული. ამიტომ მისთვის ონლაინ გაკვეთილების შანსია მთელი ქვეყნის მასშტაბით იპოვნოს ახალი ქიმიკოსები. ეს არ უნდა იყოს ჩემ გადასახადს კლასიკური გაკვეთილი, სადაც შედის მასწავლებელი რაღაც გარკვეული გეგმის მიხედვით რაღაცას ხსნის. პირიქით, აქ უნდა იყოს რაღაც გარკვეული აი ამ საგნის რომელიღაცა მსხვილი თემატიკა, როგორ არის ყოფა ცხოვრებასთან დაკავშირებული. ის რასაც ნებისმიერ მოსწავლეს ხვალდაზე შეიძლება კლასიდან გამოსულ ქუჩაშივე კიდევ რო დაჭირდეს. ევრიკა ამ ეტაპზე საპილოტე რეჟიმში, თუმცა ქვეყნის მასშტაბით მოქმედ ყველა სკოლაში ერთდროულად ამოქმედება. ონლაინ გაკვეთილები თავდაპირველად მე-9, მე-10 და მე-11 კლასებში ჩაუტარდებათ. ახალი სასწავლო წლიდან კი მასში მე-7 და მე-8 კლასელების ჩაერთვებიან. ეტაპობრივად გაიზრდება საგნების რაოდენობაც. ონლაინ გაკვეთილები ჩაიწერება და პარალელურად სამინისტროს ვებგვერდზე დაიდება, რათა ყველასათვის ხელმისაწვდომი გახდეს. ჩხენკელის უწყებაში აცხადებენ, რომ ტექნიკური თვალსაზრისით სკოლები ონლაინ გაკვეთილებისთვის სრულად მზად არიან. პროექტის ფინანსურ მხარეზე კი განათლებისა და ფინანსთა სამინისტროები ერთობლივად ჯერ კიდევ მუშაობენ. ჟორჟ ბიზას კარმენი, ვიქტორ ჰიუგოს ესმერალდა. ორივე პერსონაჟი წარმოშობით ბოშა. ინდოეთიდან წამოსულმა მომთაბარე ხალხმა, რომელსაც სახელმწიფო ამ დრომდე არ აქვს, სხვადასხვა ერის კულტურაში ადგილი დიდი ხანია დაემკვიდრა. რომანტიზმის ფარდაკი მათ სერბმა რეჟისორმა ემერ კუსტურიცამ ახადა. ბალკანეთის რეგიონში დღემდე მილიონობით ბოშა ცხოვრობს. მათი პრობლემებით ლევან ახალაია დაინტერესდა. რეპორტაჟი ბულგარეთიდან. კრასნაია პალიანა, ასე ქვია ბულგარეთის დედაქალაქის ცენტრიდან 3 კილომეტრში მდებარე უბანს. აქ ბოშები ცხოვრობენ. ოფიციალურად მათი რაოდენობა 10,000-ია, თუმცა ადგილობრივები ორჯერ უფრო დიდ რიცხვს გვისახელებენ. ეს სახლები ტაივანური სამშენებლო კომპანიის მუშებისთვის ააშენეს. დღეს კი ეს ბოშების დე-ფაქტო გეტოა. ამგვარი დასახლებები სოფიას შემოგარენში ბევრია. ბულგარეთში მცხოვრები ბოშების რაოდენობის დადგენა რთულია, რადგან ბევრს პირადობის მოწმობა არ აქვს. ამას გარდა ისინი საცხოვრებელ ადგილს ხშირად იცვლიან. პირველ არხთან საუბარში ორგანიზაცია საკანონმდებლო ინიციატივების ინსტიტუტის წარმომადგენელი ამბობს, რომ მთავრობის პოლიტიკა არაეფექტურია. უკვე დიდი ხანია ყველა თანხმდება, რომ ბოშების ინტეგრაციის პოლიტიკა არ მუშაობს. ყველა მხარეს საკუთარი მოსაზრება აქვს. არასამთავრობოები, მოქალაქეები და თავად ბოშებიც აღიარებენ ამას, თუმცა ამ ჩავარდნაში ერთმანეთს ადანაშაულებენ.
სოფიას ცენტრში ბოშებს შედარებით იშვიათად ნახავთ. მათი უმეტესობა განცალკევებით ცხოვრობს. სეგრეგაცია არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელსაც ჩვენთან საუბრისას ბოშა აქტივისტი ხრისტო ასახელებს. ის გვიყვება, რომ ბოშების ინტეგრაციასა და განათლებაზე რეალურად არავინ ზრუნავს, ხოლო პოლიტიკოსები მათ მხოლოდ საარჩევნოდ ხმების მისაღებად აკითხავენ. ყველაზე მთავარი პრობლემა არის განათლება. ბოშები ბულგარელი თანატოლებისგან განცალკევებით სწავლობენ. სკოლებიც გეტოებსა და ისეთ უბნებშია, სადაც მხოლოდ ბოშები ცხოვრობენ. შესაბამისად, მათ არ აქვთ კონტაქტი ბულგარელ თანატოლებთან. ისინი ვერ ხედავენ განსხვავებულ ადამიანებს, ვისაც მიბაძავდნენ. ეს არის ჩაკეტილი წრე, რომელიც ინტეგრაციას აფერხებს. ასე გრძელდება კომუნისტების დროიდან მოყოლებული. ბულგარეთის დედაქალაქში ბოშების მიერ საკუთარი ხელით აგებული სახლებიც ბევრი ვნახეთ. ერთ-ერთ ასეთ დასახლებაში ჟანას შევხვდით. ამბობს, რომ 11 შვილი ყავს. ქმარი მუშაობს, თუმცა შემოსავალი არ ყოფნით. ამბობს, რომ ღარიბი, მაგრამ ბედნიერია. ბედნია მასშტასლივი? ბედნია ნო შესლივია. სახლს არ გვაძლევენ, საბჭოში შევიტანეთ განცხადება. ყველგან ვიყავით, მაგრამ ყველა ქრთამს ითხოვს. 4 წელი სახლით სარიელი იყო და ქრთამს ელოდებოდნენ. აქ 14 ოჯახი ცხოვრობს. დღეს შაბათია. ჟანას უფროსი შვილები ბაზრობაზე არიან. შაბათს ტრადიციული ბაზრობა, ვიტე კი იმართება. აქ ყველაფერი იყიდება. ძველი სათამაშოები, ვინილის ფირფიტები, ჭურჭელი, ბევრი ნივთი მოპარულია. მოზარდებს კამერის წინ პოზირება უხარიათ, თუმცა ბევრი გამყიდველი საქონლის გადაღებისათვის გასამრჩელოს ითხოვს. ბევრი ბოშისთვის ვაჭრობა შემოსავლის ერთადერთი წყაროა. ბულგარეთის მთავრობა პრობლემებს აღიარებს, თუმცა ამტკიცებს, რომ მათ აღმოსაფხრელად ყველაფერს აკეთებს. მოქალაქეთა ნაწილი კი თვლის, რომ ბოშების ინტეგრაცია მათივე ხასიათის და ცხოვრების წესის გამო ფერხდება. ჩემი აზრით, თავად ბოშებს დიდად არ სურთ ინტეგრაცია, მაგალითად ერთ-ერთი პროექტის დროს ჩვენ მათ გადავეცით სახლები, თუმცა ისინი ცუდად იქცეოდნენ, მაგალითად წვავდნენ ავეჯს. მე რომ პრემიერ-მინისტრი ვიყო, ბოშების სოციალურ დაცვას შევწყვეტდი, ვიდრე ისინი არ მიიღებენ განათლებას და არ გამოთქვამენ მუშაობის სურვილს. ევროკავშირმა და ბულგარეთის მთავრობამ ბოშების დასახმარებლად წლების განმავლობაში არაერთი პროგრამა შეიმუშავეს, თუმცა ბიუროკრატიისა და კორუფციის გამო ბევრი პროექტი მხოლოდ ქაღალდზე დარჩა. სწორედ ამიტომ სოფიაში ბოშათა ბანაკების რაოდენობა წლიდან წლამდე არ მცირდება. უამინდობის შედეგები დღის ახალი ამბებით ისევ ნიკა მუკბანიანი. უამინდობამ გზებზე პრობლემები შექმნა. დიდთოვლობისა და ზვავსაშიშროების გამო დღის განმავლობაში დაწესებულ შეზღუდვებს მოქალაქეების უკმაყოფილება მოჰყვა. მთელი დღის განმავლობაში აკრძალული იყო მოძრაობა მლეთა გუდაურის მონაკვეთზე, სადაც შეზღუდვა დღის ბოლოს მოიხსნა. ინტენსიური თოვის გამო მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზის კობილარსის მონაკვეთზე კვლავ ზვავსაშიშროებაა. სატვირთო ავტომობილების მძღოლები უკვე მესამე დღეა ტრანზიტული გზის გახსნას ელიან. გურამ როგავაგი ამბობთ. დიდთოვლობისა და ზვავსაშიშროების გამო კობი გუდაურის მონაკვეთზე დაწესებულ შეზღუდვებს მოქალაქეების ნაწილის უკმაყოფილება მოჰყვა. უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე ჟინვალის წყალსაცავსიქით სამართალდამცავები ანანურისა და სხვა ახლომდებარე დასახლებების მცხოვრებლებსაც კი არ უშვებდნენ. ვინც ანანურში მართლა მივიდიოთ, ჩავალთ ამ ჩვენ სახლებში და იმის იქით გასაგებია, უბრალოდ აქ ისეთი სიტუაცია რომ ფიზიკურად ვერ ხდება მანქანების გადაადგილება ზემო და პერიმეტრზე. გზა არის დაკეტილია. არაფერი დაკეტილია, 2 საათის წინ ჩამოვიდი, მშვენიერი გზა იყო, მოძრაობენ მანქანები, არ ვიცი. როგორც ამბობენ, ზვავსაშიშროება. ზვავსაშიშროება მლეთაში და ზევით გუდაურში და ანანურში რა უნდა ზვავსაშიშროებას. პოლიცია მოქალაქეებს გუდაურის მიმართულებით ტრანსპორტით გადაადგილების საშუალებას იმის გამოც არ აძლევდა, რომ ანანურთან მანქანების დიდი რაოდენობა იყო გაჩერებული. მლეთაკობის მონაკვეთზე ინტენსიური თოვის გამო კი ზვავსაშიშროება იყო. თუმცა დღის მეორე ნახევრისთვის მცხეთა სტეფანწმინდა ლარსის საავტომობილო გზის ჟინვალის მონაკვეთზე მსუბუქი ავტომობილებისთვის დაწესებული შეზღუდვები მოიხსნა და ჩაკეტილი გზაც გაიხსნა. მლეთა გუდაურზე იყო ჩამოსული რამოდენიმე ზვავი, იქნა გაწმენდილი. ამ წუთის მდგომარეობით მლეთა გუდაურზე მოძრაობა აღდგენილია, მოძრაობს ყველა სახის ტრანსპორტი, მისამენიანი და ნახევარმისამენიანი ავტოტრანსპორტი აკრძალულია. მლეთა გუდაურის მონაკვეთზე ავტოტრანსპორტის მოძრაობა გაიხსნა, თუმცა უკვე გუდაური კობის მონაკვეთზე ინტენსიური თოვის გამო ზავსაშიშროება კვლავ ნარჩუნდება. ამიტომ აღნიშნულ პერიმეტრზე მოძრაობა ყველა სახის ავტოტრანსპორტისთვის აკრძალულია. სატვირთო ავტომობილების მძღოლთა თქმით მესამე დღეა ისინი გაჩერებულები არიან და ტრანზიტული გზის გახსნას ელიან. 3 დღე არ ვდგევართ. არავით არის ინფორმაცია არ აქვს, რა ვიცი, როცა გადაიღებს თოვა
მაშინ წახვალთ ისე. ჩვენი პატრონი არავინ არ არის, ყურადღებას არავინ არ გვაქცევს, არავინ არ მოდის, არავინ არ გვეკითხება, რა ხდება, როგორ ხდება, რანაირად ხდება, სად მიდიხარ, რა გიჭირდა. Говорят, до сегодняшнего вечера. ამბობენ, რომ გუშინდელიდან მოყოლებული უღელტეხილზე თოვლია. გვპირდებიან, რომ ხვალისთვის უკვე სრულად იქნება გაწმენდილი და ხვალ ღამები ან ზეგ უკვე გაგვიშვებენ. ხედავთ, რომ აქ არანაირი პირობები არ არის. სატვირთო ავტომობილების მძღოლთა პრეტენზიების პასუხად საავტომობილო გზების დეპარტამენტში აცხადებენ, რომ თოვლისგან გზის გაწმენდა შეძრების დაგვარად სწრაფად დაიწყებენ და იმედოვნებენ, რომ უხვი ნალექი მათ ხელს აღარ შეუხდის. ქვეყნის მთელს ტერიტორიაზე გამოდარებასა და ტემპერატურის მატებას ხვალიდან ელიან გარემოს ეროვნული სააგენტოს ჰიდრომეტეოროლოგიური პროგნოზების ცენტრში. დასავლეთ ევროპის რამდენიმე ქვეყანაში ძლიერი ქარიშხალი ფრედერიკი მძვინვარებს. სტიქიას უმცირე 11 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. გერმანიისა და ნიდერლანდების რამდენიმე ქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა შეჩერებულია. სადგურებში 10,000-ობით მგზავრი იმყოფება, პარალიზებულია მაგისტრალებიც. ქარიშხალის საათში 130 კილომეტრის სიჩქარით გადაადგილდება. სტიქიამ ხეების საცხოვრებელი სახლები და ელექტროგადამცემი ხაზები დააზიანა, რის გამოც გერმანიის ჩრდილოეთით მოსახლეობის ნაწილს რამდენიმე საათის განმავლობაში ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა. თურქეთისგან მხარდაჭერილმა თავისუფალი სირიის არმიის წევრებმა საზღვარი გადალახეს და სირიის ტერიტორიაზე შევიდნენ. თურქული საინფორმაციო სააგენტოს ინფორმაციით 20 ავტობუსისგან შემდგარი კოლონა სირიის ქალაქ აზაზისკენ მიემართება. თურქეთის თავდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ დაბომბვები დაიწყო, თუმცა თურქეთის არმია ქალაქ აფრინში არ შესულა. ნურეთინ ჯანიკლის თქმით, ოპერაცია საერთაშორისო სამართლის შესაბამისად თავდაცვითი ხასიათისაა და ტერორისტული კორიდორის განადგურებას ისახავს მიზნად. ანკარაში ამბობენ, რომ სამხედრო ოპერაციასთან დაკავშირებით რუსეთთან კონსულტაციები მიმდინარეობს. არსებული დაძაბულობის ფონზე თურქული მედია წერს, რომ სამხედრო ოპერაციის ფარგლებში თურქეთი მაღალი სიზუსტის შეიარაღების გამოყენებას გეგმავს. ჯერჯერობით არ არის მიღებული საბოლოო გადაწყვეტილება ავიაციის გამოყენებაზე. სირიის ხელისუფლება თურქული თვითმფრინავების ჩამოყრით იმუქრება. თურქეთის აღმოსავლეთ ნაწილში მუშის პროვინციაში სამგზავრო ავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან გადავიდა და ხევში გადავარდა. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად დაიღუპა 6 და დაშავდა 20 ადამიანი. ინციდენტი მუშ-სოლჰანის ავტომაგისტრალზე მოხდა. ავტობუს მგზავრები ჰათაის პროვინციიდან მუშში გადაჰყავდა. გამოცემის ინფორმაციით მძღოლმა საჭე ვერ დაიმორჩილა. თურქეთის აღმოსავლეთ ნაწილში თოვლი და უამინდობაა. ქვეყნის ისტორიულ ძეგლებზე უნებართვა ჩარევის ფაქტები კულტურის სფეროს ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად რჩება. მსგავსი შემთხვევების პრევენციისთვის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტო 2015 წლიდან კულტურული მემკვიდრეობის ახალ კოდექსზე მუშაობს, რომელმაც ეს საკითხი საკანონმდებლო დონეზე უნდა დაარეგულიროს. სააგენტოსთვის ცალკე გამოწვევაა ისტორიული ძეგლების აღდგენა, რეაბილიტაცია. იმის მიუხედავად, რომ წელს უწყება სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი დაფინანსება 3 მილიონით გაეზარდა, სააგენტოში ამბობენ, რომ დაფინანსება საკმარისი მაინც არ იქნება. ამიტომ არაერთი უნიკალური ძეგლის რესტავრაცია წლებია ვერ ხერხდება. თათია კუჭოხიძე გვეტყვის, რა პრიორიტეტებია ქვეყანაში ამ კუთხით 2018 წელს, რომელიც ევროკავშირმა კულტურული მემკვიდრეობის წლად გამოაცხადა. ეს გორის ისტორიული ციხესიმაგრეა. გადაუდებელი რეაბილიტაციის აუცილებლობის გამო კულტურული მემკვიდრეობის ეროვნული სააგენტოს პრიორიტეტებში ძეგლი წელს პირველად მოხვდა. სარეაბილიტაციო, საკონსერვაციო და არქეოლოგიური სამუშაოების შემდეგ ქართლის მთავარი ღირსშესანიშნაობა ტურისტებისთვის მიმზიდველ ადგილად უნდა იქცეს. 2018 წელს დასაფინანსებელი ძეგლების ჩამონათვალში კიდევ რამდენიმე ძეგლია. თამარის დარბაზი უფლის ციხეში, უჯარმის ციხე, ნიკორწმინდა და სამშვილდეს კომპლექსი. ბიუჯეტიდან წელს თანხა 30-მდე ძეგლის რეაბილიტაციისთვის დაიხარჯება. 2015 წელი იყო, როდესაც სახელმწიფომ პროგრამისთვის 7 მილიონი გამოყო და მაშინ დაიწყო ის ძირითადი მთავარი ძეგლების რეაბილიტაციის პროცესი. 3 მილიონამდე კიდე დაემატა იმ მნიშვნელოვანი ძეგლების რეაბილიტაციის თვის რამ ძეგლების დაგესახელეთ, რომელიც აქამდე არ იყო, ეს არის უჯარმა. სააგენტოს მნიშვნელოვნად დაეხმარება კერძო სექტორი. გასულ წელს დონორი ორგანიზაციების ფინანსური დახმარება 13 მილიონ ლარზე მეტი იყო. კერძო და სამთავრობო ფონდიდან დასაფინანსებელი ძეგლებისა და არქეოლოგიური ობიექტების ნუსხა თითქმის 4 მილიონით მომატებული დაფინანსების მიუხედავად მაინც მცირეა. გადაუდებელი რეაბილიტაციის მოლოდინში დარჩა უამრავი ადგილობრივი მნიშვნელობის ძეგლიც, რომელთა მძიმე მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია სოციალურ ქსელში ინტენსიურად ვრცელდება. ასეთი შემთხვევებისთვის, როგორც სააგენტოში განმარტავენ, სია ცალკე დგება და მათ გადარჩენაზე კერძო დამფინანსებლებს მიმართავენ. გარდა იმ ძეგლებისა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად აწყური, კუმურდო, აწყურის ციხე, რომელსაც ფონდი ქართულ გვიფინანსებს, ასევე ვაწვდით იმ ძეგლების სიას, რომელიც ესეთი შეიძლება ადგილობრივი მნიშვნელობის ძეგლი იყოს, მაგრამ
საჭიროებდეს გადაუდებელ ჩარევას. პირველად ჩაერთვება კულტურული მემკვიდრეობის აღდგენის პროცესში კომპანია RMG Gold, რომელიც 7 ძეგლის არქეოლოგიურ კვლევას და რესტავრაციას დააფინანსებს. სამოქალაქო საზოგადოების ერთი ნაწილი საკითხს კრიტიკულად აფასებს. ნიკოლო ზანთიძე თulis, რომ ეს სკეპტიციზმი საზოგადოების ნაწილის მხრიდან გარკვეული პროვოკაციის მცდელობაა. მე თვითონ ვერ წარმოვიდგენია უკმაყოფილება რა უნდა გამოიწვიოს ძეგლის რეაბილიტაციაში მონაწილეობის ჩართვა სამოქალაქო სექტორში ზოგი ადამიანების არიან ასე ვთქვათ მოწადინებული იმისთვის რომ მხოლოდ იხმაურონ. არაფერი სკეპტიციზმის საშუალებას უნდა გაძლევდეს კონკრეტულად საქმეში რო იყო ჩახედული. კულტურულ ძეგლებზე უნებართვოდ ჩარევის ფაქტები წელსაც მტკივნეულ და მოუგვარებელ პრობლემად რჩება. ხშირად ამას შესაბამისი საკანონმდებლო ხარვეზით ხსნიან, თუმცა სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, რომ პრობლემა უფრო აღსრულების ნაწილშია, რის გამოსწორებაზეც სააგენტო უკვე მეორე წელია მუშაობს. არაერთი შემთხვევა გქონია, სადაც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხის დაგვიყენებია, მიუხედავად იმ ადამიანებისა, სასულიერო კონფესიას ეკუთვნოდნენ თუ არ ეკუთვნოდნენ, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ კანონი იდეალური არის. ამიტომ სააგენტომ 2015-ში დაიწყო კულტურული მემკვიდრეობის კოდექსზე მუშაობა, რომელიც გულისხმობს, რომ აერთიანებს ყველა იმ დოკუმენტს, რომელიც კულტურულ მემკვიდრეობაში ფუნქციონირებს. კოდექსის პროექტი საზოგადოებას უახლოეს მომავალში წარედგინება და მისი განხილვის საშუალება მიეცემა. საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ნათლისღების დღესასწაულს აღნიშნავს დღეს, როდესაც სახარების მიხედვით იოანე ნათლისმცემელმა იესო ქრისტემ მდინარე იორდანეში მონათლა. დილიდან ყველა ტაძარში საზეიმო ღვთისმსახურება და წყლის კურთხევის წესი შესრულდა. კათოლიკოს პატრიარქმა სადღესასწაულო წირვა სამების ტაძარში ჩაატარა, რის შემდეგაც მრევლს ქადაგებით მიმართა. კვირას კი სამებაში საყოველთაო ნათლობის ცერემონია გაიმართება. ჯვრის წყალში სამჯერ ჩაშვებით დღევანდელი დღის მთავარი რიტუალი სრულდება. დიდი აიაზმის კურთხევა მხოლოდ ნათლისღების დღესასწაულზე ხდება. სამების ტაძრის ეზოში მსახურებას კათოლიკოს პატრიარქი ატარებს. საეკლესიო სწავლებით ამ დღეს ნაკურთხი წყალი უხრწნელობის თვისებას იძენს და მაკურნებელი ძალა აქვს. მრევლს ნაკურთხი წყლის სახში წაღებისგან პატრიარქმა დღეს კიდევ ერთხელ მოუწოდა. ასხურე თქვენი სახლები, თქვენი შვილები, თქვენი კარმი და სული წმინდა დაისადგურებს თქვენთან. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ დიდ აიაზმასთან მრევლის რიგი დგება. მორწმუნეები ნაკურთხ წყალს მთელი წლის განმავლობაში ინახავენ და ავადმყოფობის დროს ან ყოველდღიურად იღებენ. ავიღებთ ჩვეულების სამებრამო წმინდა წყალს, წავიღებთ სახლებში და მთელი წლის განმავლობაში მომავალ 19 იანვრამდე ამას გამოვიყენებთ და მივიღებთ. დილიცების ყველადაც მიმართავთ ხოლმე და ეს მაკურნებელია, ვინაიდან უფალი განიბანა წყალში ამ დღეს მოხდა ნათლისღება, ამ დღეს ხდება ადამიანის სულიერად თავიდან დაბადება. ნათლისღება 12 საუფლო დღესასწაულს შორის ერთ-ერთია. სწორედ ამ დღიდან იღებს სათავეს უმთავრესი საეკლესიო საიდუმლო. ეკლესია სახარებისეულ ეპიზოდს მდინარე იორდანეში იოანე ნათლისმცემლის მიერ მაცხოვრის ნათლობას იხსენებს. როდესაც სულიწმინდა მტრედის სახით გამოჩნდა, ცეციდან კი ხმა გაისმა. სწორედ ამიტომ დღესასწაულს ღვთის გამოცხადების დღესაც უწოდებენ. ამ დღესასწაულს ქვია ასევე გაცხადების დღე. ამ დღეს გაცხადა ყოვლადწმინდა სამება, მამის ხმა გაისმა და სულიწმინდა მტრედის სახით გარდამოევლინა. ნათლისღების დღესასწაული საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ყველა ეპარქიაში აღინიშნა. ბათუმში 12 საათზე მორწმუნეები ზღვის სანაპიროსთან შეიკრიბნენ და ზღვის კურთხევის შემდეგ წყალში ჩავიდნენ. მორწმუნეებს ჯერათ, რომ ამ დღეს ამინდისა და დაბალი ტემპერატურის მიუხედავად წყალი მათ ფიზიკურადაც და სულიერადაც უფრო გააძლიერებს. მდინარე მტკვარი აკურთხეს ახალციხეში, სოფელ მინაძეში ნათლობა მეუფე თეოდორემ ჩაატარა. ჭყონდიდის ეპარქიის მღვდელმთავარმა კი საზეიმო ლიტურგიის შემდეგ მდინარე ტეხურაში 100-მდე ჩვილი მონათლა. განიწმინდა დღეს ყველა მდინარე და მე მინდა სრულიად საქართველოს მიულოცო. დღევანდელი დღე და ვუსურო, რომ თითოეულ ჩვენთაგანში დაბადებული იყოს ახალი კაცი, ყოველგვარი ცოდვების გარეშე. გილოცავთ ნათლისღების ბრწყინვალე დღესასწაულს, იყოს მადლი და კურთხევა ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს ერზე. უკვე 11 წელია საქართველოში ნათლისღების განუყოფელ ნაწილად ჩვილთა საყოველთაო ნათლობა იქცა. ტრადიცია, რომლის მიზანიც ქვეყანაში დემოგრაფიული მდგომარეობის გამოსწორებაა, გრძელდება. პირველი საყოველთაო ნათლობა წელს 21 იანვარს გაიმართება. ილია მეორე კიდევ 708 ბავშვს მონათლავს და პატრიარქის ნათლულთა რაოდენობა 34500 გადააჭარბებს.
ერთი ტევიჯი ყველა სიახლე არის აქ, თვალი ადევნეთ პირველი არხის ვებგვერდს. მოამბის მთავარი გამოშვება დასრულებულია ორშაბათამდე გემშვიდობებით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ.